კინგსელებო, გილოცავთ ინგლისური ენის ოლიმპიადის პირველი ტურის წარმატებით გადალახვას და გთავაზობთ მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მეექვსე კლასი. მეექვსე კლასის ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება ხუთი სავარჯიშოსა და ერთი ბონუს დავალებისგან. პირველ სავარჯიშოში მოცემულია ტექსტი ცარიელი ადგილებით, რომლებშიც მოსწავლემ სწორი პასუხები უნდა ჩასვას. Choose the best word to fill in spaces. The United Kingdom is large, located in Europe. A. Island, B. Village, C. Town. ეს დავალება 30 ქულიანია და მასში 10 საკითხია. მეორე სავარჯიშოში მოცემულია ტექსტი, რომლის მიხედვითაც შედგენილია წინადადებები გამოტოვებული ადგილებით. მოსწავლემ ეს წინადადებები შინაარსობრივად სწორი პასუხით უნდა შეავსოს. მაგალითად, The largest ocean on Earth is the Pacific Ocean. It covers around 30% of the Earth's surface. The Pacific Ocean's name has an original meaning of peaceful sea. Choose the best answer according to the text. The Pacific Ocean is the ocean on Earth. A. Largest, B. Smallest, C. Dangerous. ამ სავარჯიშოში ხუთი საკითხია და ის 15 ქულიანია. მესამე დავალებაში მოსწავლემ უნდა იპოვოს მოცემული სიტყვის ანტონიმი. Find the correct antonym. მოცემულია easy, A. Fine, B. Fast, C. Hard. ეს დავალება ხუთ საკითხს მოიცავს და 20 ქულიანია. მეოთხე სავარჯიშოში ჩამოთვლითაგან უნდა აირჩიოთ სწორი წინდებული. Put in the correct preposition. Why should I be scared? Ghost. They don't exist. A. Of. B. Off. C. From. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და მასში ხუთი საკითხია. მეხუთე დავალებაში თქვენ უნდა შეავსოთ წინადადებები. Complete the sentences. You like to good food. A. Drink. B. Live. C. Cook. ამ დავალებაში ხუთი საკითხია და ის 20 ქულიანია. ტესტის ბონუს სავარჯიშო კი სიტყვათა მარწერას ეხება. ის 15 ქულიანია და ხუთ საკითხს მოიცავს. Choose the correctly spelled word. A, B or C. კინგსი გისურვებთ წარმატებას.